საღამო მშვიდობის, ეს არის ქრონიკა 5 საათზე, ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. გამოშვებაში ნახავთ. ნაციონალური მოძრაობის მოქმედი და ყოფილი წევრები ისევ მსჯელობენ, უნდა დაიხუროს თუ არა ტელეკომპანია იმედი. ქართული ოცნება რეგიონებში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების წარდგენას განაგრძობს. Sergei Kabanadze შეფასებით ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნისას სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით პრობლემა არ ყოფილა. Ამ კომენტარით ის იმედის შესახებ გრიგოლ ვაშაძის სიტყვებს გამოეხმაურა, თუმცა აღსანიშნავია, რომ ყოფილი გუნდელისგან განსხვავებით არხის დახურვა არის სურვა. ეს სურვილი თავის მხრივ ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა გუშინ ჟურნალისტის კითხვის საპასუხოდ გამოთქვა. ცნობისთვის ტელეკომპანია იმედი კანონიერ მესაკუთრეს ყოველგვარი სამართლებრივი პროცესების გარეშე ზუსტად ამ დღეს 8 წლის წინ დაუბრუნდა. Ოქტომბერი განაგრძობს თემაზე საუბარს. Თამთა გრიგოლ ვაშაძის სურვილი, რომ უნდა დაიხუროს ტელეკომპანია იმედი, ევროპული საქართველოს მხრიდან არხის მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებებით გაგრძელდა. Როგორც ჩანს, არჩევნების მოახლოებასთან ერთად ოპოზიციას ნერვები იმდენად ღალატობს, რომ საკუთარი პოზიციების გადმოცემას და საკუთარი აზრის დაფიქსირებას კორექტულ ფორმებში უკვე ვეღარ ახერხებენ. Თუმცა არხის მიმართ შეურაცხმყოფელი განცხადებები ყველაფერი არ არის. დღეს სერგი კაპანაძე მისიც კითხვა, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლების პერიოდში საქართველოში სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით პრობლემა არ ყოფილა. როდესაც ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა და მათ შორის ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს როდესაც იყო ხელისუფლებაში, მაშინ სიტყვის თავისუფლებასთან დაკავშირებით პრობლემა არ იყო, პრობლემა იყო იმასთან დაკავშირებით, რომ უკეთესი შეიძლება ყოფილიყო მედია გარემო. Და მათ შორის იგივე დებატებში მონაწილეობა, იგივე ხშირად შეტევა მედია საშუალებებზე იყო ჩემი აზრით ღრმად გაუმართლებელი. ევროპულ საქართველოს მეშვე რომ იმედი უნდა არსებობდეს, მიუხედავად მისი ძალიან დაბალი ჟურნალისტური სტანდარტისა, მიუხედავად მისი აღვირახსნილი პროპაგანდისა, მაგრამ არსებობა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ესეთი ტიპის გამოცემების თუ მედია საშუალებების არსებობა არის სიტყვის თავისუფლების გამოყოფილი ნაწილი. ოპოზიციის ეს განცხადებები მოულოდნელი არ ყოფილა სახელისუფლებო პარტიისათვის. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელწერა არის სწორედ დემოკრატიულ ინსტიტუტებზე, საზოგადოებაზე, მათ შორის მედიაზე შეტევა. ქართულ ოცნებაში დღეს გაიხსენეს ყველაფერი ის, რაც ნაციონალური მოძრაობის პერიოდში სწორედ მედიასთან მიმართებაში ხდებოდა. Ავდა ხმა დემოკრატიულ ინსტიტუტებზე და სამოქალაქო საზოგადოებაზე, მათ შორის მედიაზე. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ხელწერა. როდესაც ისინი იყვნენ ხელისუფლებაში, მათ ჰქონდათ მონოპოლიზებული მედია, ატარებდნენ რეიდებს ტელევიზიაში, ბოლოს ანტენებსაც კი აპატიმრებდნენ, გვახსოვს. ჟურნალისტები ყავდათ დაჭერილი, შესაბამისად რა გვიკვირს, როდესაც დღეს მათი ლიდერები ასეთ განცხადებს აკეთებდნენ. ზუსტად ამას ჩვენ, რა თქმა უნდა, ბოლომდე გავცემთ პასუხს. 31 ოქტომბერს საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალურ მოძრაობას გავიყვანთ საერთოდ პოლიტიკური ველიდან და ამაში გვაქვს საზოგადოების ხარჯების იმედი. Арт Григол Вашадзе პირველი და арт Серги Капанадзе, რომელთა მხრიდანაც იმედის მისამართით ასეთი შინაარსის სურვილები მოვისმინეთ, რამდენიმე თვის წინ გიგაბოკერიამ პირდაპირ გითხრა, რომ ჩვენი ატანა ძალიან უჭირს. სულ ცოტა ხნის წინ კი ასევე ნაციონალურ მოძრაობას დაბრუნებულმა კახა ოქრიაშვილმა დაანონსა, რომ როდესაც ისინი ხელისუფლებაში მოვლენ და ამას სწორედ 31 ოქტომბრის არჩევნების მეშვეობით აპირებენ, მოხდება საზოგადოებრივი მაუწყებლის გაუქმება. მადლობა, ეს იყო სოფო ბერიძე. ნაციონალური მოძრაობის ლიდერმა ტელეკომპანია იმედის დახურვის სურვილი მას შემდეგ გაგვიზიარა, რაც ჩვენმა კოლეგამ მას ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს სტრატეგიული ობიექტების რუსულ კომპანიებზე გასხვისების შესახებ კითხა. პოლიტიკოსმა გრიგოლ ვაშაძემ კომენტარამდე დასვის თანამშრომელს ჟურნალისტის მოშორება სთხოვა. ბატონო გრიგოლ, რატო რამ გამოიჩინე? ეს ხალხი მომაშორებია. ბატონო გრიგოლი, გეუბნებათ. დახურეთ თქვენი ტელევიზია და შეწყვიტეთ ერთი პარტიის პროპაგანდისტული არხობა.
Ბოლო დღე-ღამეში საქართველოში კორონავირუსით 948 ადამიანი დაინფიცირდა. Ეს მორიგიანტი რეკორდია. Გამოჯამრთელდა 214 პაციენტი. Სამწუხაროდ ვირუსი კიდევ 4 ინფიცირებული ემსხვერბლა. Აღსანიშნავია, რომ თბილისის COVID სტატისტიკა უკვე მეორედ უსწრებს აჭარას, რომელიც ამ დრომდე წითელ ზონად რჩება. Ინფიცირებულთა რიცხვი ასე განაწილდა: თბილისი 397 შემთხვევა, აჭარა 226, იმერეთი კი 222. Gasoli დღე-ღამის განმავლობაში ქვეყანაში დაფიქსირდა 948 ახალი შემთხვევა COVID ინფიცირების. Და შესაბამისად ამჟამად საერთოდ დარეგისტრირებულია თებერვლის ბოლოდან 16285 COVID ინფიცირების შემთხვევა. Გამოჯამრთელდა 7827, გუშინ გამოჯამრთელდა 214 პაციენტი. Აქტიური შემთხვევა ახლა გახლავთ 8458. Пациенти 70 წლის მამაკაცი, რომელიც შემოსვლის თანავე იყო მძიმე მდგომარეობაში. Თანხლები ქრონიკული და თირკმლის ქრონიკული დაავადება, მაღალი კრეატინინით, გუშინ ზამთრა უკმარისობა, ორხევი პნევმონია, თავიდანვე დამძიმდა, მძიმე შემოვიდა და გადაყვანილი იქნა აპარატზე. Შესაბამისად მისი გამოყვანა ვერ მოხერხდა ამ მდგომარეობიდან და გუშინ დაფიქსირდა ჩვენს ბიოლოგიურ სიკვდილი. Რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება 204 COVID-19 ინფიცირებული პაციენტი. Გუშინ 11 პაციენტი გამოგვიჯამრთელდა და გაწერილი იქნა ბინაზე. 8 პაციენტის მდგომარეობა გაუმჯობესდა და გადაყვანილი იქნა საკარანტინო სივრცეში. 150 პაციენტი იმყოფება თერაპიულ ნაწილში, 44 პაციენტი ყავს რეანიმაციულ განყოფილებაში, აქედან 10 პაციენტის მდგომარეობა მძიმეა კრიტიკულად, იმყოფებიან მართვით სუნთქვაზე, 22 პაციენტს მუდმივ რეჟიმში მიეწოდება ჟანგბადი მაღალი წნევით, დანარჩენი პაციენტების მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ სტაბილური. Გუშინ სამწუხაროდ გარდაიცვალა ორი პაციენტი, ქალბატონები, 77 წლის იყო ორთავე. ბოლო 24 საათის განმავლობაში დაგვიდასტურდა 14 ახალი შემთხვევა. მდგომარეობა პაციენტები სტაბილურია. გადაყვანა ზოგი მკურნალობას გადის ადგილზე, ზოგი გადაყვანილია COVID კლინიკაში. Სულ ჯამში ყავს 163 ინფიცირებული რეგიონში, აქედან 38 სახლში გადის მკურნალობას. ყველა მდგომარეობა სტაბილურია. აქედან დღეს დადასტურებულ ფაქტიდან 4 შემთხვევა არის არასრულწლოვანი. ბოლო დღეების განმავლობაში ეპიდემიოლოგიური სტაბილიზაციის კუთხით ჩვენ ქონდა დადებითი ტენდენცია, ამიტომ იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ შაბათიდან ამოქმედდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ასე რომ ეს დროებითი შეზღუდვა იქნება გაუქმებული, რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს. ესენი დროებით რჩება ძალაში, თუმცა ეს არ არის არანაირად სიმშვიდის საფუძველი პირიქით. Ჩვენ შემდეგ დღეებშიც, მათ შორის, გმართებს, რომ სტაბილიზაციის მიმართულებით ქონდეს ისევ ის დადებითი ტენდენცია, რომ შევძლოთ ეკონომიკის თანდათანობით გახსნა. Მაგრამ ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში მოქალაქეების პასუხისმგებლობა და მოქალაქეების პასუხისმგებლობას ემატება, რა თქმა უნდა, ყველა სხვა აქტორების, მათ შორის პოლიტიკური ძალების პასუხისმგებლობას. Აჭარაში, რომელიც ამ დრომდე წითელ ზონად რჩება, ნაციონალურმა მოძრაობამ ძალა ერთობაშიასთან ერთად ხალხმრავალი აქცია გამართა. მონაწილეების უმრავლესობას პირბადე არეკეთ, არ იყო დაცული სოციალური დისტანციაც. პარტიული ღონისძიების მიზანი აჭარის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების საზოგადოებისათვის წარდგენა იყო. Აქციაზე ვერ მივიდა ერთ-ერთი კანდიდატი, ლევან ვარშალომიძე, რომლის მამა გუშინ კორონავირუსით გარდაიცვალა. პანდემიის პირობებში მსგავსი აქციების გამართვასთან დაკავშირებულ რისკებსა და მიზანშეწონილობაზე კითხვა დაუსვეს გრიგოლ ვაშაძეს. პასუხისმგებლობა ეკისრება მთლიანად კორონავირუსს და შემიძლია მიგაგზავნოთ კორონავირუსთან, განაცხადა მან ჟურნალისტის საპასუხოდ. საშიშროება ნამდვილად არის, საშიშროება, მაგრამ სამწუხაროდ ვართ კორონავირუსში და წინასაარჩევნო კამპანიაში. რეგულაციების დაცვა აუცილებლად შეიძლებოდა და რას იზავ? რას გამერმოხდა? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, რასაც არ ველოდით. პასუხისმგებლობა ეკისრება მთლიანად, აბსოლუტურად, მთლიანად კორონავირუსს და შემიძლია მიგაგზავნოთ კორონავირუსთან, რომ დაელაპარაკოთ მას.
ნაციონალური მოძრაობის გუშინდელ შეკრებაზე ცოტა ხნის წინ გავრცელა განცხადება მიხეილ სააკაშვილმა სოციალურ ქსელში. პარტიის ლიდერი წერს, რომ გუშინდელი შეკრება ბათუმში იყო ძალიან ამაღელვებელი დემონსტრაცია ხალხის ერთიანობის და შემართების. რაც ეხება პანდემიას, სააკაშვილი პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს. COVID-ით დაინფიცირება რეგიონში ახალი უპრეცედენტო რეკორდული ტალღა გამოიწვია უპასუხისმგებლობამ, კორუფციამ, ორმაგმა, სტანდარტებმა და მუდმივმა ტყუილებმა და ეს ტყუილები გრძელდება, წერს ექს-პრეზიდენტი. ის კვლავ აანონსებს აქციებს, თუმცა ამჯერად შესაბამისი დამცავებით აღჭურვის პირობა სდებს. ნაციონალურ მოძრაობას და მის პოლიტიკურ მოკავშირეებს აჭარაში გამართული ღონისძიების გამო ოპონენტებთან ერთად სახალხო დამცველიც მწვავე დაკრიტიკებს ომბუდსმენის შეფასებით ბათუმში. პირბადის და სოციალური დისტანციის გარეშე ათასობით ადამიანის შეკრება უპასუხისმგებლობაა. მსგავსი შინაარსის არის ქართული ეცნობის წარმომადგენელთა განცხადებებიც, თუმცა შეფასებები განსხვავებულია ოპოზიციაში. მაგალითად, ზურა ჯაფარიძე ამბობს, რომ პასუხისმგებლობა არა პარტიას, არამედ ინდივიდუალურად იმ მოქალაქეებს ეკისრებათ, ვინც გავიდნენ გუშინ აქციაზე. ლაშვილი კი კორონავირუსის პანდემიას, რომელმაც მსოფლიო შეცვალა, სეზონური გრიპის მნიშვნელობას ანიჭებს. არ უნდა მივცეთ არავის იმის შესაძლებლობა, რომ პროვოკაციებით, ყველანაირი წესების დარღვევით არ მიაყენონ ჩრდილი ჩვენს გამარჯვებას. ამიტომ უნდა გაუძლოთ ყველაფერს, იმასაც უნდა გაუძლოთ, რაც მოხდა გუშინ ბათუმში. უაღრესად უპასუხისმგებლო ქმედებას, უფრო მეტიც შენი მოქალაქეების, თანამოქალაქეების ჯანმრთელობის და სიცოცხლის რისკის ქვეშ დაყენებას. მაგრამ ამასაც უნდა გაუმკლავდეთ, აქ მთავარი არის შემდეგი. არჩევნებით გაივლის, ვირუსსაც დავამარცხებთ, ეკონომიკურ კრიზისსაც დავამარცხებთ, მაგრამ არ უნდა ვიმოქმედოთ ისე, რომ ჩვენი შვილების თვალებში ჩახიდვა მერე შეკუცხვეს. იმ პირობებში, როდესაც ყველა პასუხისმგებლიანი ადამიანის თუ პოლიტიკოსის თავი საზრუნავის საკუთარი თანამოქალაქეების მომფრთხილება და ვირუსის მაქსიმალური შეგავება უნდა იყოს ნაციონალურმა მოძრაობამ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ბოროტება და მავნებლობა მათი მთავარი ნიშანთვისებაა. ქალაქში, სადაც დღეს ყველაზე მეტად გავრცელებული COVID-ი, 1500 ადამიანის, მათ შორის მოხუცებისა და ბავშვების ყოველგვარი საყოველთაო ცნობილი წესების დაცვის გარეშე შეკრება, ბათუმში რამდენიმე ასეული ადამიანის ჩაყვანა და უგანდაბრუნება არ არის მხოლოდ უპასუხისმგებლო პოლიტიკური პარტიის უპასუხისმგებლო ქმედება. ეს არის ბევრად მეტი, ეს არის შეგნებული მავნებლობა, რომლის მიზანი ქვეყანაში ვირუსის გავრცელების მიზანმიმართული ხელშეწყობა და ბათუმიდან სხვა რაიონებში გადატანა. ეს არის საკუთარი რეიტინგობით სასოწარკვეთილი პარტიის ქმედება, რომელსაც თავის ერთადერთ პარტნიორად არა ხალხი, არამედ კორონავირუსი ესახება. ამ მავნებლობის დაგეგმვისას მათ ვირუსის გავრცელების ინსტრუმენტად გამოიყენეს და შესაბამისად საფრთხის ქვეშ პირველ რიგში დააყენეს ბათუმში შეკრებილი საკუთარი მხარდამჭერები, რაც ამ პარტიის ბოროტ ბუნებაზე განსაკუთრებით ნათლად მეტყველებს. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ერთხარეს კანონ ხელისუფლება, ექიმები და ხალხი, ხოლო მეორე მხარეს ნაციონალური მოძრაობა და ვირუსი. მოუწოდებს საარჩევნო ადმინისტრაციას და ხელისუფლების ყველა ორგანოს მიიღონ ყველა ზომა, რათა 31 ოქტომბერს არჩევნები ჩატარდეს სამრჩევლისთვის მაქსიმალურად უსაფრთხო გარემოში. მოუწოდებთ ყველა პოლიტიკურ პარტიას მაღალი პასუხისმგებლობით მიუდგნენ საარჩევნო კამპანიას და ხელი არ შეუწყონ ვირუსის გავრცელებას. ეს უპასუხისმგებლო პოლიტიკური ძალები გავიყვანოთ პოლიტიკური ველიდან. ნაციონალური მოძრაობის ადგილი მომავლის პოლიტიკაში უნდა დაიკავოს ჯანსაღმა ოპოზიცია. გუშინ ეს პოლიტიკური ძალა, რომელიც დეზინფორმაციაზე დგას, კრებს ხარდამჭერებს, ჩაყავს ხარდამჭერები სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან წესების ყოველგვარი დაცვის გარეშე. ეს რას ნიშნავს? ეს არის თავდასხმა საზოგადოებრივ ჯანმრთელობაზე. ეს არის შეტევა საკუთარ მოქალაქეებზე. და ამ ძალას დღეს კიდევ აქვს პრეტენზია, რომ დარჩეს პოლიტიკაში. ყველაფერთან ერთად, მეგობრებო, რის გაკეთებასაც ჩვენ ვაპირებთ მომავალში, უნდა გამოვიყენოთ ეს შანსი და ასეთი უპასუხისმგებლო პოლიტიკური ჯგუფები, რომელიც დღეს გადაფუტულები მოდიან და საზოგადოებას თხოვენ მხარდაჭერას, უნდა გავიყვანოთ ბოლომდე პოლიტიკური ველიდან. გუშინდელი ფაქტი ეს იყო, ძალიან დიდი უპასუხისმგებლობა. მე მინდა გავიხსენო ვირუსის გავრცელების პირველი ტალღა, როდესაც იყო მთელი მსოფლიო ვიცით, რომ ებრძვის ამ ვირუსს და მაშინ დავინახეთ, რომ ერთ მხარეს იყო
მთავრობა, საზოგადოება, ეპიდემიოლოგები, ექიმები, ვინც ყოველდღიურ რეჟიმში იბრძოდნენ და ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ ვირუსის შეკავება, ადამიანების გამოჯანმრთელება მომხდარიყო. მეორე ტალღას რაც შეეხება და მეორე მხარეს იყო ჩვენი ოპონენტები. მეორე ტალღას რაც შეეხება, აქაც დღეს იგივე მდგომარეობა გვაქვს, საზოგადოება, ხელისუფლება, ეპიდემიოლოგები, დარგის სპეციალისტები არის ერთ მხარეს და ვირუსის მხარეს არის ჩვენი ოპონენტები, რაც ძალიან ცუდია. ზოგადად ასეთ ვითარების დროს ყველა და ყველაფერი არ აქვს მნიშვნელობა. ოპოზიცია, ხელისუფლება, ყველა ერთიანდება ასეთი მდგომარეობის დროს. სამწუხაროდ ეს ჩვენთან არ ხდება და კიდევ ერთი დამადასტურებელი უპასუხისმგებლობის ეს იყო გუშინდელი შეხვედრა. რაც შეეხება საარჩევნო კამპანიას, თქვენ ყველა ჩვენს შეხვედრაზე იმყოფებით, გავთ ამის შესაძლებლობა და ხედავთ როგორ ატარებს პასუხისმგებლიანი პოლიტიკური პარტია საარჩევნო კამპანიას. არის შეხვედრები, ადამიანები ყველა იმყოფება პირბადეებით, დაცულია სოციალური დისტანცია და ყველა პოლიტიკურ პარტიას აქვს ამის შესაძლებლობა. ყოველდღურად უკვე ჩვენს გაოცებასაც კი ახერხებს, იმიტომ რომ აი უკადრებელის კადრებელი პოლიტიკური ძალა ამას ვიტყვი პირდაპირ და რა თქმა უნდა ის რომ უამრავი ადამიანის სიცოცხლე ჯანმრთელობა დააყენეს რისკის ქვეშ, რა თქმა უნდა ეს არის მათ კისერზე და ის რომ ეპიდემიოლოგიურად ურთულეს გაჭირვებაში მყოფ ქალაქს და განსაკუთრებით ბათუმს და ბათუმელებს რეალურად ზოგში ჩაარტყეს დანარჩენში, რაც გააკეთეს ამ ხალხმა. და რა თქმა უნდა მომავალშიც ჩვენ როგორც პასუხისმგებლიანი ხელისუფლება, ასევე პოლიტიკური ძალა ვალდებული ვართ, რომ მართოთ იქნება შემცირებული თუ მომატებული ეპიდ შემთხვევები, მაგრამ ამავე დროს ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ ყველაზე მეტად იფიქრონ მოქალაქეების ჯანმრთელობაზე, სიცოცხლეზე და მათ ამბიციებს ნუ გადააყოლებენ მოქალაქეების ჯანმრთელობას. მით უმეტეს რომ ეს მათთვის პოლიტიკურად წაგებული ბრძოლა იყო და გუშინ კიდევ ერთხელ გამყარდა ეს შესაბამისად არის ადამიანების სიცოცხლის გარისკვა და ვერც ვერავის ვერ შეაშინებენ, ვერ ანერვიულებენ 1000, 1500 თუ 2000 კაცს შეკრიბავენ ასე რეკომენდაციების დაცვის გარეშე და რა თქმა უნდა დავასრულო უკადრებელი აღარ უნდა იკადრონ. ეს არის მთავარი და უნდა მისცენ ექიმებს საშუალება, რომ გააგრძელონ მუშაობა და გადაარჩინონ სიცოცხლე. წითელ ზონაში ათასობით ადამიანის შეკრების შემდეგ სპეციალისტები აჭარაში შედარებით დასტაბილურებული ეპიდვითარების გამწვავებას ელიან. ექიმები მოუწოდებენ ყველას დაიცვან პანდემიის პირობებში არსებული წესები და რეკომენდაციები. მეც გაოგნებული დავრჩი, რომ აი ესეთი პანდემიის პერიოდში ამდენი ხალხის ერთად შეკრება ნიღბის გარეშე, არანთარი სოციალური დისტანცია, არც ეს პოლიტიკურ ჯგუფს არ ვეკუთვნი და არც პარტიული არა ვარ, მაგრამ როგორც ექიმი ეს იმაჩნია ძალიან დაუშვებელი იყო. რამდენი ხალხი ისედაც პანდემია ქვეყანაში, ისედაც აკრძალულია ხალხმრავალი შეკრებები და უცებ ამდენი ხალხის ერთად შეკრება, ეს რაღაც გარკვეულ შედეგებს გამოიღებს, ალბათ ნაკადი მოიმატებს იმ პაციენტებს ინფიცირებულთა. თითრა კანონ დარღვევას და რეგულაციის დარღვევის ყველა შემთხვევა გარკვეულწილად იქონიებს, რა თქმა უნდა. ამიტომ რაღაცნაირად მოსახლეობა უნდა გაითავისოს ეს, რომ არ არის თამაში, რომ ეს ინფექცია სერიოზულია და საჭიროა აუცილებლად რეგულაციების დაცვა კიდევ ერთხელ. ამას ხშირად ვიმეორებთ, მაგრამ ეთყობა საჭიროა განმეორება. აუცილებელია რეგულაციების დაცვა. ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა. დასუფთავების კომპანიის დირექტორის თქმით, ხალხმრავალი შეკრების შემდეგ სპეციალური ხსნარით ბულვარის მთელი ტერიტორია დაამუშავეს. შეფეს სანდასუფთავების სამსახურის მიერ ანხორციელდა ბათუმის ბულვარის ალეებისა და პრომენადის გადარეცხვა ძელსკამების სადეზინფექციო ხსნარებით დაამუშავეს. მაური იყო გვიანღამით თბილისის რამდენიმე ბარში, სადაც გირჩის მტკიცებით მათი შტაბია მოწყობილი და წინასაარჩევნო აგიტაციას ეწეოდნენ. საქმე იმაშია, რომ გუშინ ამოქმედდა შეზღუდვა ბარების და რესტორნების 22 საათის შემდეგ მუშაობაზე. რეგულაციები არ ეხება პოლიტიკური პარტიების შეკრებებს. გირჩმა კი განაცხადა, რომ თბილისის მასშტაბით 10-ზე მეტი ბარია, სადაც პარასკევსა და შაბათკვირას მათი შტაბები არის მოწყობილი. გუშინ ეგრეთ წოდებულ შტაბებში პოლიციელებთან ერთად შრომის ინსპექციის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. აქვე გეტყვით, რომ ახალი რეგულაციების ამოქმედების პირველივე დღეს თბილისში სულ 11 ბარი დაჯარიმდა, უმრავლესობა 10000 ლარით.
მე რომ მივიტანო ბოცები დღინო და იქ როგორც ასხამენ ხომ ასე ტიპი შამოვასხა გრაფინებში და დავარიგო მაგიდებზე და ხალხმა დალიონ ეს პრობლემა არ იქნება და ვერ დააჯადნენ პრობლემა ყოფილა რომ ადამიანები მიდიან და იქ იხდიან ფულს თავი გაანებონ ყველა ჩვენ შტაბს არც ერთ შტაბში აღარ შეუშვებ ფიზიკურად დავდგებით და ყველა შტაბს დავიცავ და ვერ შევლენ ვერ შრომის ინსპექციაში და ვერ რომელიმე ახლად შექმნილ რაღაც გამოგონილი სტრუქტურა იმისთვის რომ პანდემიის პირობებში შემუშავებული წესები დაიცვან მეტროსთან პატრული მუშაობას განაგრძობს სამართალდამცველები აკონტროლებენ რამდენად იცავენ პირბადის სტარების წესებს მგზავრები პოლიცია მოუწოდებს ყველას მაქსიმალურად სცადონ დისტანცირებას გაითვალისწინეთ პირბადის სტარება აუცილებელი არის ხოთ პირბადე გავისწოროთ გავიკეთოთ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი მეტროსადგურებთან ინტენსიურ მონიტორინგს კვლავ აგრძელებს თბილისში არსებულ ყველა მეტროსადგურთან მობილიზებული არიან პატრული ინსპექტორები, რომლებიც შემცვლელ პირებს პირბადის გაკეთებისა და წესების დაცვისკენ მიუთითებენ. ჩვენ მოუწოდებთ მოქალაქეებს, რათა დაიცვან დისტანცია და დაემორჩილონ საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა მითითებებს. ქართული ეცნობის ლიდერებმა მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის ალექსანდრე მოწერელიას წარდგენა მარტულში დაასრულეს. ისინი მანამდე წალენჯიხასა და ჩხოროწყუში იმყოფებოდნენ. ლიდერებმა კანდიდატის უპირატესობასა და რეგიონში ხელისუფლების მიერ განხორციელებულ პროექტებზე ისაუბრეს. დღეს პარტიული ღონისძიება გაიმართება ზუგდიდშიც. ქართული ეცნობის ლიდერები მოსახლეობას ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატს ირაკლი ჩიქოვანს წარუდგენენ. მიუხედავად იმისა, რომ სოფლის მეურნეობის, ტურიზმის თუ სხვადასხვა სფეროს განვითარების მიმართულებით რეგიონში განხორციელდა და დღესაც ხორციელდება უამრავი პროექტი თუ პროგრამა, რაც საბოლოო ჯამში ჩვენ გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ხელი შეუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, ხელი შეუწყოთ ახალი სამუშაო ადგილების შექმნას და რა თქმა უნდა ეს პროგრამები მომავალშიც გაგრძელდება. მომავალში გაგრძელდება სოფლის მეურნეობის მიმართულებით მხარდაჭერა, მომავალში გაგრძელდება ჯანდაცვის მიმართულება, გავხადოთ კიდევ უფრო ხელმისაწვდომი ყველასთვის, გაგრძელდება აუცილებლად განათლების მიმართულების ხელშეწყობა და რაც ყველაზე მთავარია, გამოვასწოროთ არსებული სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და ასევე ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რაც ჩვენი ქვეყნისთვის არის, ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები. არამხოლოდ მარტვი სამეგრელოში ბევრი გვაქვს დარჩენილი მუნიციპალიტეტები გაზის გარეშე, ამიტომ მთავრობა გააგრძელებს 21 წლიდან კიდე გამოაცხადებს 3-წლიან გეგმას გაზიფიცირების, რომელიც მოგვცემს შესაძლებლობას სამეგრელოს გაზიფიცირება გავიყვანოთ ბოლოში. რა თქმა უნდა, უნდა დავიწყოთ და დავასრულოთ ტალერი ლებარდის გზის მშენებლობა, უბრალოდ აღდგენა იმისთვის, რომ ლებარდე როგორც საქართველოს ბრილიანტი სულ უფრო და უფრო აქტუალური გახდეს. ისეთი ტრადიციული სექტორები ეკონომიკის, როგორიც არის ჩაი, თხილი, ყურძენი, მეღვინეობა, ეს ყველაფერი უნდა განვავითაროთ. მერც გპირდებით, რომ იქ სადაც ჩვენს მოქალაქეს ექნება სურვილი, გადადგას პირველი ნაბიჯები, აიღოს გარკვეული რისკი თავის თავზე, დაიწყოს ბიზნესი და გლეხის მაგივრად გახდეს ძლიერი ფერმერი, სახელმწიფო რა თქმა უნდა დაუდგება გვერდით. დღეს ჩვენ მთლიანად ვართ ორიენტირებული მომავალზე. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის ეკონომიკური შესაძლებლობების შექმნა, ახალი სამუშაო ადგილები, მეტი სამუშაო ადგილები, უფრო მაღალ ანაზღაურებადი სამსახურები. როგორც კერძო სექტორში განსაკუთრებით, ასევე რა თქმა უნდა ჩვენ უნდა მივცეთ სრული შესაძლებლობა ახალთაობას, ახალგაზრდებს, რომ შეიქმნან თავისი კარიერა საჯარო სამსახურშიც. სწორედ მარტულმა შემოინახა ყველაზე უფრო მეტი, რაც ჩვენს ეროვნულ იდენტობასთან, ჩვენ მევენახეობასთან გვაკავშირებს უძველესი მეგრული ჯიშები. ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მომდევნო 4 წლის განმავლობაში მარტვილის აღორძინება. ჩვენ გვაქვს უფრო თვალწარმტაცი ღირსშესანიშნავი ადგილები, რომელთა ინფრასტრუქტურაც მოსაწყობია. და მე მჯერა იმისა, რომ ჩვენ ყველანი ერთად ვიშრომებთ და მივაღწევთ გამარჯვებას. ცხეთამთიანეთის მხარეში ქართული ეცნობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სკოლებში დასაქმებულ პედაგოგებს შეხვდა. შალვა კერესელიძე მასწავლებლებს და დირექტორებს მთავრობის მიერ განხორციელებული და დაგეგმილი პროექტები გააცნო. კანდიდატის განცხადებით, ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი განათლება და სკოლებში არსებული ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობაა. განათლება ჩვენთვის იყო
არის და იქნება ერთ-ერთი ყველაზე მთავარი პრიორიტეტი. იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოების აღზრდა, ჩამოყალიბება, განვითარება უკავშირდება განათლებას. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ საჯარო სკოლებში შევქმნათ ყველანაირი პირობები იმისთვის, რომ ჩვენს ბავშვებს, ახალგაზრდებს ჰქონდეთ ხარისხიანი განათლების მიღების შესაძლებლობა. პირისპირ მოვისმინეთ, თუ რამდენად პრიორიტეტია ბატონი შალვასთვის განათლების დარგის სრულყოფა და მისთვის იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც დღეს ზოგადად განათლების წინაშე. ამოჩალთან შეხვედრებს განაგრძობს ნაძალადევში ქართული ეცნობის მაჟორიტარობის კანდიდატიც მიხელ ყაველაშვილი მხატვარ ბესიკ დუღაშვილს სახელოსნო შეესტუმრა. კანდიდატმა საახვითი ხელოვნების სტუდიაში მხატვრის და სტუდიის მოსწავლების ნამუშევრები დაათვალიერა, აღნიშნა, რომ ხელოვანების მხარდაჭერა და მათთვის სამუშაო სივრცების გამოყოფა მნიშვნელოვანი საკითხია. ეს პირველი შემთხვევაა, როცა პოლიტიკოსი მოდის სტუმრად მხატვართან და საერთოდ ხელოვან ადამიანთან და მისი ასე ვთქვათ განწყობა და მისი მდგომარეობა ინტერესებს. ჰქონდა ბედნიერება და მიხელ ყაველაშვილს გადავეცი ადრე შესრულებული შარჟი, ვიხალისეთ პოლიტიკოსის მხრიდან ხელოვანი ადამიანის მიმართ ესეთი განწყობა და ესეთი აური შექმნა იშვიათია. უნდა გადავიდეთ ისეთ ყოფაზე, რომ პოლიტიკოსებმა ყველაფერი გავაკეთოთ, რომ შევთმათ გარემო ყველა ნიჭიერ ადამიანს, ყველა მოქალაქეს შეეძლოს თავისი ნიჭის თვითრეალიზება და ეს იქნება ყველა სფეროში და განსაკუთრებით შემოქმედ ადამიანებს ჭირდებათ სივრცე და გარემო და ამისთვის უნდა ვიზრუნოთ ჩვენ. საგარეო საქმეთა სამინისტრო სპეკულაციას და დეზინფორმაციას უწოდებს ზოგიერთ მედია საშუალებაში გავრცელებულ ცნობას, თითქოს საქართველოს საჰაერო სივრცეს შესაძლოა სამხედრო გადაზიდვებისათვის იყენებდნენ. მინისტრის მოადგილე კიდევ ერთხელ განმარტავს, რომ სამხედრო ტიპის ფრენებისთვის ჩვენს ქვეყანას საჰაერო სივრცე დაკეტილი აქვს, რაც ეხება სამოქალაქო და ჰუმანიტარულ ფრენებს. დიპლომატიური წყობის ცნობით, ამ მიმართულებით ქვეყანა თავის საერთაშორისო ვალდებულებას ასრულებს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველო არანაირი სახით არ იყოს გაიგივებული მხარედ ან აქტორად მიმდინარე ესკალაციისას. შესაბამისად, როდესაც რაიმე სახის კითხვები არსებობს, ჩვენ ყისიერად რეაგირებთ ჩვენი მეზობლების წუხილზე და სწორედ ამის გამო გსურს კიდევ ერთხელ განვაცხადოთ, რომ საქართველოს დაკეტილი აქვს თავისი საჰაერო სივრცე სამხედრო ტიპის ფრენებისთვის მიმდინარე კონფლიქტის სრულ დეესკალაციამდე. საქართველო ცალსახად არ დაუშვებს თავისი ტერიტორიის გამოყენება სამხედრო ტვირთების ტრანზიტისთვის. რაც შეეხება სამოქალაქო და ჰუმანიტარულ ფრენებს, ამ მიმართულებით საქართველო პირნათად ასრულებს თავის საერთაშორისო ვალდებულებებს. საქართველოს საჰაერო სივრცეში განხორციელებული ფრენები სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო ნორმებთან და იკაოს წესებთან. საერთაშორისო საჰაერო გადაზიდვების უსაფრთხოებისა და სამოქალაქო ფრენების სხვა დანიშნულებით გამოყენებისგან თავის არიდების მიზნით მოუწოდეთ ყველა მხარეს, როგორც ტვირთის მიმღებ ქვეყნებს, ასევე გამგზავნებს საჰაერო გზით სამოქალაქო და ჰუმანიტარული ტვირთის გადატანისას მკაცრად გააკონტროლონ აღნიშნული გადაზიდვები. დარღვევის აღმოჩენის და მყარი მტკიცებულებების არსებობის შემთხვევაში საქართველო მოახდენს მკაცრ რეაგირებას და დამღვევებს მოეთხოვებათ პასუხი საერთაშორისო სამართლის შესაბამისად. საქართველოს მკლავჭედის ეროვნული ფედერაციის გამგეობის ხდომა სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირების გამო ჩაიშალა. ნაკრების მწვრთნელები და მკლავჭედელების ნაწილი ფედერაციის პრეზიდენტს სოსო ჯაჭვიანს დაუპირისპირდნენ. მათ ჯაჭვიანს ბოთლები ესროლეს, კვერცხები დაუშინეს და თანამდებობის დატოვებისაკენ მოუწოდებდნენ. ნაკრების მწვრთნელების განცხადებით, ფედერაციის პრეზიდენტი მათ უსამართლოდ ათავისუფლებს და ყველა გადაწყვეტილებას ერთპიროვნულად იღებს. როდის გაიმართება მკლავჭედის ფედერაციის გამგეობის მორიგის ხდომა, ჯერჯერობით უცნობია. დებატები უკეთესი განათლებისთვის, ეს არის პროექტი, რომლის ფარგლებში სკოლებში უნდა შექმნას სპეციალური კლუბები, სადაც ბავშვებს დისკუსიის უნარებს განუვითარებენ. აღნიშნული ინიციატივის ფარგლებში უკვე შეირჩნენ მასწავლებლები, რომლებიც კლუბების კურატორები იქნებიან. დღეს მათ სერტიფიკატები გადასცეს. პროექტი საქართველოს დებატების და განათლების ინსტიტუტის ინიციატივით და გუდავაძე პატარკაციშვილის ფონდის მხარდაჭერით ხორციელდება.
ჩვენ და სასიხარულოდ ძალიან დიდი იყო კონკურსი. აქ იყვნენ მასწავლები, რომლებიც წლები ელოდებოდნენ, რომ მოხვედრილიყვნენ ამ ჯგუფში, იმისთვის რომ მოგვემზადებინა, რომ მათ შემდეგ სხვადასხვა სკოლებში, სხვადასხვა რეგიონებში, სხვადასხვა სოფლებში შეძლებოდათ, რომ გაეხსნათ დებატების კლუბები სკოლის მოსწავლეებისათვის, სადაც უკვე მე-9-დან მე-12 კლასამდე მოსწავლეები შეძლებდნენ, რომ გაერთიანებულიყვნენ. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ მომიცა საშუალება, წლევანდელ წელსაც მივცეთ ჩვენს მოსწავლეებს საშუალება. დაეუფლონ დებატებს, რომ მომავალში საუკეთესო მოქალაქეები გახდნენ. დებატები უკეთესი განათლებისთვის პროგრამის, ასე ვთქვათ, ფარგლებში ვიწყებთ მნიშვნელოვან ღონისძიებას მასწავლებლების ჩართულობით, მათი ამიმართულებით, უნარებისა და კომპეტენციის განვითარების საფუძველზე სკოლები თვითონ შექმნიან არაფორმალური განათლების ეს ერთგვარ კლუბებს, სადაც ჩართულები იქნებიან საჯარო სკოლის მოსწავლეები. გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში დაზარალებული მოსახლეობის საჭიროებებზე რეაგირების დროებითი სამთავრობო კომისია კიდევ ერთხელ შეიკრიბა 21-ის ხდომა ვიცე-პრემიერმა მაიაც ქიტიშვილმა და შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა თია ახვლედიანმა გახსნეს. რამდენიმე მნიშვნელოვანი თემა განიხილეს, მათ შორის ყურადღება გამახვილდა გამყოფი ხაზების მიმდებარე სოფლებში მცხოვრების სტუდენტების დაფინანსებასა და მოსახლეობის გათბობის უზრუნველყოფაზე. განხილეთ გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში მცხოვრები მოსახლეობის ყველაზე აქტუალური საჭიროებები. გადაწყდა, რომ 2020-21 წლებისთვის გაგრძელდება ამ სოფლებში მცხოვრები სტუდენტების განათლების დაფინანსება, ისევე როგორც ამ წლის პერიოდში გათბობის უზრუნველყოფისთვის ფინანსური დახმარება. 2020 წელს მივიღეთ საკანონმდებლო ცვლილება, რომლის ფარგლებში დამატებით გამყოფი ხაზის სტატუსიდან გამომდინარე დამატებით 19 სოფელს მიენიჭა მაღალმთიანი დასახლების სტატუსი. ეს ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს და კიდევ 14000 ადამიანს იქნება საშუალება, რომ მაღალმთიანი დასახლების სტატუსის შეღავათებითაც ისარგებლოს, მიიღოს 20% მეტი პენსია, მასწავლებლებმა მიიღონ შესაბამისი დანამატები, იქ ახალშობილ ბავშვებს მიეცათ ასევე დახმარება და ასე და მრავალი სხვა. სახელმწიფო აგრძელებს როლას გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებში დაზარალებული სტუდენტების მხარდასაჭერად 2020-21 სასწავლო წლისთვის გაგრძელდება სტუდენტების ფინანსური მხარდაჭერა, მათ სრულად დაუფინანსდებათ მიმდინარე პროექტის ფარგლებში სასწავლო წელი. სენაკსა და ხონში დევნილთა დასახლებებში არსებულ საბავშვო ბაღებს რეაბილიტაცია ჩაუტარდა, სამუშაოები გერმანიის მთავრობამ დააფინანსა. აღნიშნული პროექტის ფარგლებში 2020-2021 წლებში საქართველოს მასშტაბით სულ 7 ახალი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება აშენდება და დამატებით ერთ საბავშვო ბაღს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. საქართველოს და გერმანიის მთავრობების ნაყოფიერი თანამშრომლობის შედეგად ხონსა და ცენაკში დევნილთა დასახლებებში ახალი საბავშვო ბაღი გავხსენით. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ წელს ბავშვებს ახალი გარემო შევთავაზეთ. 2020-2021 წლებში დევნილთა დასახლებებში კიდევ 7 ახალი ბაღი აშენდება, ხოლო ერთს რეაბილიტაცია ჩაუტარდება. უდიდეს მადლობას უხდით ყველა იმ წარმომადგენელს, ვინც მონაწილეობა მიიღო ბაღის რეაბილიტაციაში. ვართ აღფრთოვანებული ბავშვებს ფერადი სამყარო დაუსახეს, არამარტო ბავშვები, მშობლები, დასახლების ადგილობრივი მოსახლეობაც, დევნილები განსაკუთრებით და ამზდელები აღფრთოვანებული ვართ ამ ფერადი სამყაროთი. 17 ოქტომბერს ვეტერანის დღე აღინიშნება. თარიღთან დაკავშირებით ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის დირექტორმა კობა კობალაძემ სამშობლოს ერთიანობისათვის დაღუპულ გმირთა მემორიალი გვირგვინით შეამკო. სწორედ დღეს გაიმართა მისი როგორც დირექტორის წარდგენა. ღონისძიებაზე კობა კობალაძემ სამსახურის სამომავლო გეგმების და განვითარების შესახებ ისაუბრა. დღესვე გამოავლინეს ფოტოკონკურსი ვეტერანის გამარჯვებული, გაიმართა დაჯილდოების ცერემონიაც. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო მათ, ჩემ დებს, მეგობრებს, მეგობრებს. მე ვიცი, რომ ჩვენ წინაშე არის ბევრი გამოწვევა, უდიდესი ამოცანა დგას ჩვენ წინაშე და თითეული ჩვენგანი ერთად ყოფნით მოვახერხებთ ჯერ ამ პრობლემების გადალახვას და მერე იმ სანუკვარი აზრის და იდეის აღსრულებას, რასაც ერთიანი და ძლიერი საქართველო ქვია. მინდა, რომ მიულოცო ვეტერანებს, არამხოლოდ ვეტერანებს, დღევანდელი დღე მთლიანად საქართველოს. სურათზე აღბეჭდილი ადამიანიც ჩვენი მეგობარი არის, აგვისტოს ომში დაშავებული დაჭრილი ჯარისკაცი არის და რა, ჩემთვის ორმაგად მნიშვნელოვანი იყო ამ სურათის გამარჯვება. მე ამით გემშვიდობებით, დღის ყველა ამბავი ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუსჩიზე. ნახვამდის.